6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდია. თავად მითი ამირანის შესახებ ერთ-ერთ უძველეს მითად ითვლება დედამიწაზე. ბავშვის გადარჩენის მიზნით ამირანის დაბადება ხდება საკეისრო კვეთით. საკეისრო კვეთა რასაკვირველია, ეს არის ურთულესი ჩარევა, რომელსაც საჭიროება ძალიან სრულყოფილი, ასე ვთქვათ, პირობები, ტექნოლოგიები, იარაღები, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მაშინ არ არსებობდა არც ფოლადის, თვაც სკალპელები, ეს საკეისრო კვეთა იქნა ჩატარებული გალესილი ბასრი ალმასის დანით, რომელიც ესე იგი იქნა გამოყენებული ამ ესე იგი ოპერაციის დროს. ამ საკეისრო კვეთას მოსდევს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდი, რომელიც ემპირიული ცოდნის გამოცდილების ნამდვილ სასწაულს წარმოადგენს. დღენაკლულმა ჩვილმა, რომ სასიცოცხლო ფუნქციები შეინარჩუნოს, მას სპეციალურ გარემოში ათავსებენ. ეს ხარის ფაშვია. ფაშვი ეს არის ქოსანი ოთხფეხა პირუტყვის კუჭის ყველაზე დიდი და პირველი საკანი განყოფილება, რომელიც საინტერესოა იმით, რომ ამ ნაწილში არ ხდება არანაირი მექანიკური, ბიოლოგიური თუ ფიზიკური ცვლილებები. ანუ ეს იყო ერთგვარი სათავსო, რომელიც ძალიან კარგად გამოიყენა უძველესმა წინაპარმა და ძალიან კარგად მიუსადაგა დღენაკლის გამოზრდის პირობებს. ანუ ეს იყო ერთგვარი ინკუბატორი დღენაკლი ახალშობილისთვის, რომელიც იცავდა მას როგორც მექანიკური გამღიზიანებისაგან, ასევე უქმნიდა სპეციალურ სითბურ რეჟიმს. სამედიცინო არტეფაქტები, ქირურგიული იარაღები და ჭურჭელი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე აღმოჩენილი. ამ ვიტრინაში წარმოდგენილი არის ბრინჯაოს ხანის, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-13 საუკუნის სამედიცინო დანიშნულების საგნები. ეს გახლავთ მეომრების საფლავებში ნანახი მოღუნული ნემსები, რომლებიც სავარაუდოდ გამოიყენებოდა პირველი დახმარებისათვის. როდესაც მეომრები ღებულობდნენ ჭრილობას, შემდეგ დასახლებულ პუნქტამდე სანამ მივიდოდნენ, სისხლის გარემოში დაცლილიყვნენ, აი ამ ნემსების საშუალებით ერთმანეთს უკერავდნენ ჭრილობებს. ეს მცირე ზომის მინიატურული ჭურჭელი წამლის ან საწამლავისთვისაა განკუთვნილი. ეს ჭურჭელი ორნამენტირებულია წორბელებით. როგორც ჩანს, ძველი მკურნალის ინვენტარს შორის ყველა საგანს თავისი ფუნქცია ენიჭებოდა. ძველი მსოფლიო აქტიურად მიმართავს სამედიცინო კოსმეტოლოგიას, პარფიუმერიას, სამკურნალო სურნელოვანი ზეთების და სუნამოების გამოყენებას. ეს მინის ჭურჭელი ის არტეფაქტებია, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე შემოაქვთ ან აქვე ამზადებენ. გარდა ფერადი მინისა და თიხისაგან დამზადებული ლეკითოსებისა და სანელსაცხებლეებისა, რომელიც ასევე სამედიცინო დანიშნულებით შეიძლებოდა გამოყენებულიყო, გვაქვს ადგილობრივი სამედიცინო დანიშნულების მცირე ზომის ჭურჭლები, რომელიც კოლხურ სამაროვანზე არის აღმოჩენილი და იქვე მოპოვებული ბრინჯაოსაგან დამზადებული პინცეტით, რომელიც სავარაუდოდ როგორც სამედიცინო, ასევე ჰიგიენური დანიშნულებით შეიძლებოდა გამოყენებულიყო.